Statuii საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული ნაკრები დღეს ტირანაში ალბანეთის ეროვნულ ნაკრებთან მორი გამხანაგურ შეხვედრას გამართავს. თემურ ქეცბაიას გუნდი ალბანეთში სამი დღის წინ ჩავიდა და სწორედ იქ იმზადება 2013 წლის პირველი შეხვედრისთვის. ტირანაში შეხვედრა ქემალ სტაფას სახელობის სტადიონზე თბილისის დროით 22 საათზე დაიწყება. შეგახსენებთ, რომ გასულ წელს ქართულმა ფეხბურთელებმა ალბანეთის ნაკრებს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე უმასპინძლეს და 2-1 დაამარცხეს.